წერილობით იმტკიცებულებები გამოიკვლია თავდაცვის სამინისტროს სერჟანტის როინ შავაძის კვლელობაში ბრალდებულების კუდის ყოფილი მაღალჩინოსნებისა და სპეცრაზმელების პროცესზე ბრალდების მხარემ. Პროკურორის განცხადებით წერილობით მტკიცებულებებს შორის 2008 წელს შავაძის დაკავებიდან მის ლიკვიდაციამდე პერიოდში აჭარის კუდის ყოფილი უფროსის მიერ განხორციელებული ზარების ამონაწერი თბილისში კუდის ყოფილ დირექტორთან და მისი ზარები უკვე მაშინლე შინაგან საქმეთა მინისტრთან. ასევე მტკიცებულებებს შორისაა დოკუმენტები, საიდანაც არ დასტურდება შავაძის ჯაშუშობა, რისი სრულითაც ის 2008 წლის აგვისტოს ომის შემდეგ დააკავეს. მოსამართლე იმ პირთა საქმეს განიხილავს, რომლებმაც ნაფიც საჯულებზე უარი თქვეს, ბრალდებულთა ნაწილმა კი ნაფიც იმ საბჯულები აირჩია და მათ საქმეზე ახლა მსაჯულთა შერჩევა მიმდინარეობს. Ბრალდების ხარის მიერ დღევანდელ სასამართლოს დომაზე გამოკვლეული წერილობით იმტკიცებულებები ადასტურებენ იმას, რომ თითქოს და ბადრაგირებისთვის როინ შავაძე გადაყავდათ ბრალდებულის ვერსია არის ესეთ თბილისის მიმართულებით, თუმცა საპირისპირო წერილობით იმტკიცებულებები ადასტურებენ, რომ თბილისისკენ მიმავალი გზა ქვეყანაში არსებული საომარი მდგომარეობის და გამო იყო გადაკეტილი. მობილური ოპერატორიდან გამოთხოვილი ინფორმაციით დგინდება, რომ შემთხვევის ადგილზე მყოფი თეიმურაზ პატარიძე საკმაოდ ხშირად კომუნიკაციას ამყარებს იმჟამინდელ ხელმძღვანელთან დავით ახალაიასთან და თავისუფლ დავით ახალაიას გააჩნია კომუნიკაცია იმავე პერიოდში ივანე მერაბიშვილთან, რომელიც გახლდათ იმ პერიოდში შინაგან საქმეთა მინისტრი.